ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ზუგდიდის სასამართლოსთან აქცია გამართეს მათ კოალიციის წევრის სერგო ჩაჩიბაიას მიმართ სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენი გააპროტესტეს და მოსამართლეს ბრალი მმართველი გუნდის ინტერესების გატარებაში დასდეს. სერგო ჩაჩიბაიას სასამართლომ 4 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევასა და ცივი იარაღის ტარების ბრალდებით 19 ივნის გამოუდანა. ჩაჩიბაიას ადვოკატები უახლოეს დღეებში ზუგდიდის სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ეს კიდე ერთხელ გამოხატეთ ჩვენ პროტესტი ჩვენი სასამართლოს აი მორიგი უკანონო გადაწყვეტილების მიმართ და ამით იმავდროულად სოლიდარობა გამოუცხადეთ როგორც სერგო ჩაჩიბაიას, რომელიც არის პოლიტპატიმარი, ასევე ყველა იმპოლიტპატიმარს და უკანონო პატიმარს, რომლებიც დღეს საქართველოს საპატიმროებში იხდიან საშელს. სერგო ჩაჩიბაიას დაკავება იყო პროვოცირებული ხელისუფლებისაგან. მაგრამ საშინელებაა ის, რომ ამ პროვოკაციაზე შეუძლია სასამართლოს დღეს დადოს გამამტყუნებელი განაჩენი. არსად, არცერთ ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში არ შეიძლება ორი მოწმის და ისიც ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლის ჩვენებით დაიდოს გამამტყუნებელი განაჩენი. ეს მხოლოდ შესაძლებელია საქართველოში.